მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გამოშვებას Talk News. ახალციხის მუნიციპალიტეტის სამ სოფელში არსებული საბავშვო ბაღების რეაბილიტაციისთვის მუნიციპალიტეტის მერია 100,000 ლარზე მეტის დახარჯვას გეგმავს. ამის შესახებ ინფორმაცია სახელმწიფო შესყიდვების ვებგვერდზეა გამოქვეყნებული. სატენდერო დოკუმენტის მიხედვით გეგმავენ საძელის, წყალთვილასა და მინაძის საბავშვო საგანმანათლებლო დაწესებულებების რეაბილიტაციას. როგორც მუნიციპალიტეტის მერიაში გვეუბნევიან, თანხა ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიყოფა. წინადადებების მიღება 6-9 ივლისს იწარმოებს. სამუშაოების შესრულების ვადა ხელშეკრულების გაფორმებიდან 3 თვეა. ახლა გთავაზობთ სტუდია ვაშინგტონს, რის შემდეგაც ნახავთ დაანონსებულ სიუჟეტს თემის თემაში, რომელიც ეხება დაზიანებულ დიდ სტადიონს ახალციხეში. არ გადართოთ. საარჩევნო კამპანიის პირველი პირისპირი დებატების შემდეგ პრეზიდენტობის კანდიდატები საჯარო შეხვედრებში მონაწილეობენ. პრეზიდენტი ბაიდენი ამომრჩევალს არწმუნებს, რომ მეორე ვადით კენჭისხრისთვის მზადაა დებატებზე არადამაჯერებელი გამოსვლის მიუხედავად. მე პირობა დავდე როგორც ბაიდენმა, რომ აღარ ვიყრიდი კენჭს, თუ კი სულითა და ხორცით არ მექნებოდა რწმენა, რომ ამ საქმის გაკეთება შემიძლია, რადგან გულწრფელად რომ გითხრათ, სასწორზე ძალიან ბევრი რამ დევს. გასულ უქმეებზე ბაიდენის მიერ დონორებისგან მილიონობით დოლარის შემოწირულობის მიღება კიდევ ერთი შანსი იყო მისი კამპანიის ლიდერებისთვის დაერწმუნებინათ კრიტიკოსები, რომ დებატების გამო ახალი კანდიდატი არ უნდა ეძებონ. თუ კი იქნებოდა ახალი, ენერგიული, უფრო ახალგაზრდა დემოკრატი ნომინანტი, ფიქრობ ხალხი ამ შესაძლებლობას მალევე დათანხმდებოდა. დონალდ ტრამპი კი ამბობს, რომ ამერიკელებმა არჩევანი ძლიერებასა და სისუსტეს შორის უნდა გააკეთონ. შეკითხვა, რომელსაც დღეს ყველა ამომრჩეველი საკუთარ თავს უნდა უსვამოს. ის კი არაა გადაურჩება თუ არა ჯო ბაიდენი 90 წუთიან გამოსვლას, არამედ გადაურჩება თუ არა ამერიკა კრიმინალი ჯოს თეთრ სახლში კიდევ 4 წლით ყოფნას. თუმცა ტრამპი ფიქრობს, რომ ბაიდენი კამპანიას არ გამოეთიშება. ბევრი ადამიანი ამბობს, რომ დებატებზე გამოსვლის შემდეგ ჯო ბაიდენი დატოვებს კამპანიას, მაგრამ მე ამის არ მჯერა, რადგან მას იმაზე კიდევ უკეთესი რეიტინგი აქვს, ვიდრე ნებისმიერ იმ სხვა დემოკრატს, რომელზეც ისინი საუბრობენ. იმ დემოკრატთა შორის, რომელთაც თანაპარტიელები ბაიდენის ჩასანაცვლებლად მოიაზრებენ, არიან ვიცე-პრეზიდენტი კამალა ჰარისი, მნიშვნელოვანი მერყევი შტატის მიჩიგანის გუბერნატორი, კალიფორნიის გუბერნატორი გევინ ნიუზომი, კენტუკის გუბერნატორი ენდი ბეშერი, ილინოისის გუბერნატორი და სხვები. თუმცა კანდიდატის ცვლილება აგვისტოში დაგეგმილი კონვენციის წინ ისე ვერ მოხდება, თუ კი პრეზიდენტი კანდიდატურას თავად არ მოხსნის. საჭირო იქნება, რომ ისინი წავიდნენ თეთრ სახლში და პრეზიდენტი დაარწმუნონ. ის რთული დასარწმუნებელი იქნება. ასევე უნდა შეეცადონ ჯილ ბაიდენის დარწმუნებას, რაც შესაძლოა კიდევ უფრო რთული იყოს. პირველი ლედი კი დებატების შემდეგ ამბობდა, რომ მისმა მეუღლემ დაამტკიცა, ის ამერიკის საუკეთესო არჩევანია. რაც დებატების ღამეს სცენაზე ნახეთ, იყო ჯო ბაიდენი, ღირსების და პიროვნული ხასიათის მქონე პრეზიდენტი, რომელმაც სიმართლე თქვა. დონალდ ტრამპი კი ისევ და ისევ იტყუებოდა. დებატების შემდგომმა ადრეულმა CBS-ის კვლევებმა აჩვენა, რომ დემოკრატთა უმრავლესობას მაინც მიაჩნია, რომ ბაიდენი კანდიდატად უნდა დარჩეს. პოლიტიკურ მეცნიერებათა პროფესორი ჯულია აზარი ამბობს, რომ კანდიდატების ვინაობაზე დებატებზე მეტგავლენას პარტიების ეროვნული კონვენცია ახდენს. პოლიტიკურ მეცნიერებათა უახლესი კვლევები აჩვენებს, რომ ის მოვლენები, რაც უფრო და უფრო მეტად მიუთითებს იმაზე, თუ ვის შეიძლება ამომრჩეველმა ხმა მისცეს ნოემბერში, არის კონვენციები და არა დებატები. ბაიდენის კამპანიის მესვეურები დებატების შემდეგ კონვენციის მოსამზადებელი სამუშაოებისთვის დემოკრატთა ეროვნულ კომიტეტს შეხვდნენ. კომიტეტის ზოგიერთი წევრი ჟურნალისტებთან საუბარში ამბობდა, რომ შეხვედრისას დებატებისას გამოვლენილი გამოწვევის მნიშვნელობა არც ისე სერიოზულად იყო შეფასებული. სკოტ სტერნსი, ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. წლებია დაზიანებულია ახალციხეში მიხელ იაძის სახელობის მთავარი ცენტრალური საფეხბურთო მოედანი. მოუწესრიგებელია მიმდებარე ტერიტორია. დაზიანებულია ფეხბურთის და კალათბურთის კარები. მიუხედავად ამისა, ტერიტორიაზე, რომელსაც ახლა კადრში ხედავთ, მაინც იმართება სხვადასხვა სპორტული ღონისძიებები.
მოედნის რეაბილიტაციის დაპირება ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიისგან არაერთგზის გაცემულა. მათ შორის გასული წლის დასაწყისშიც მერმა ირაკლი ლაზარაშვილმა თქვა, რომ 2023 წელს გეგმავდნენ საპროექტო დოკუმენტაციისთვის ტენდერი გამოეცხადებინათ, ხოლო მოედნის რეაბილიტაციის პროცესი 2024 წელს დაიწყებოდა. გვაქვს შემუშავებული თემა, როგორ უნდა დავიწყოთ. უახლოეს პერიოდში ჩვენ გამოვცხადეთ ტენდერს და შევისყიდით პროექტს. გეგმავთ, რომ 23 წელს პროექტის შეძენით საკმაოდ მოცულობით სამუშაო იქნება პროექტზე, იმედია 23 წელში დასრულდება პროექტირება. განსხვავებული თარიღებით, თუმცა მსგავსი შინაარსის განცხადება გააკეთა ირაკლი ლაზარაშვილმა ახლაც. მისი თქმით, პროექტის შეძენას წელს გეგმავენ, შესაბამისად დაპირებულმა რეაბილიტაციის პროცესმა 2025 წელს გადაიწია. წელს ჩვენ გეგმავთ პროექტის შეძენას, რომ მომავალ წელს დავიწყოთ სტადიონის რეაბილიტაცია. საკმაოდ ისეთი მასშტაბური პროექტია, მუნიციპალიტეტმა ამ პერიოდის განმავლობაში ვერ აწია ეს პროექტი. რაღაც საჭირო იქნება რეკონსტრუქცია, ჩვენ გვინდა ეს იყოს არენა, სადაც არა მარტო ფეხბურთი, სხვადასხვა სპორტული ღონისძიებები გამართოს. რა სტანდარტებს უნდა აკმაყოფილებდეს სტადიონი და რა რისკების შემცველია დაზიანებულ მოედანზე თამაში? სპორტის უნივერსიტეტის პროფესორი მერაბ მაისურაძე დაზიანებულ მოედნებზე ვარჯიშის შედეგად ჯანმრთელობის პრობლემების გამოწვევებზე და რისკებზე საუბრობს. ეს არ უნდა იყოს ბეტონი, არ უნდა იყოს ასფალტი და ასე შემდეგ, რაც სამწუხაროდ ასევე ცუდად მოქმედებს ბავშვის საყრდენ მამოძრავებელ აპარატზე. სასურველია, რომ იყოს ბუნებრივი საფარიანი მოედანი, ით უმეტეს ბავშვები როცა ვარჯიშობენ, ძალიან შემოვიდა ახლა ხელოვნური საფარი და ეს ხელოვნური საფარი ხშირ შემთხვევაში არის უხარისხო, მეორე მხრივ კიდე უხარისხო დაგებული არის, არასწორად არის დაგებული, არ არის სტანდარტულად დაგებული, რაც ძალიან დიდ ზიანს აყენებს. გარდა ცენტრალური სტადიონისა, ახალციხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე დაზიანებულია და რეაბილიტაცია საჭიროებს მცირე სპორტული მოედნებიც, რომლის შესახებ სიუჟეტი შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს ვებ და სოციალურ გვერდებზე.